ტყიბულის მუნიციპალიტეტში წყალსადენის სისტემის რეაბილიტაცია დაიწყო. 4 მილიონიანი პროექტის პრეზენტაცია ნინოშვილის ქუჩაზე მოხდა, სადაც ტენდერში გამარჯვებულმა ფირმას საბამ პირველი არხი გაჭრა. აღნიშნული უბანი 40-მდე ოჯახს მოიცავს, რომელსაც მუდმივად წლების განმავლობაში წყლის დეფიციტის პრობლემა აწუხებდა. სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელების შემდეგ კი პირველ ეტაპზე 8-10 საათიანი წყალმომარაგება ექნებათ, ხოლო გამწმენდი ნაგებობის აღდგენისა და პროექტის სრულად დამთავრების შემდეგ 24 საათიან მაღალი ხარისხის სასმელ წყალს მიიღებენ. Ძალიან კარგი, ყველაფერი კეთდება, გაზი შემოვიდა, წყალი მოდის, ასე რომ ტყიბული იქნება პირველი ქალაქი ალბათ. პრეზენტაციის პროცესს ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. პირველი ტრანშეის გაჭრა ადგილზე მობილიზებული ტექნიკით 1 მეტრის სიღრმეზე მოხდა, რომელშიც თურქეთის წამყვან კომპანიაში წარმოებული პოლიეთილენის მილები ჩაეწყობა. მინდა გავახაროთ ტყიბულის მოსახლეობა, რომ დიდი ხნის მოლოდინი მათი რომ წყლის რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყებოდა. დღეს დაიწყო უკვე. ძალიან დიდ იმედებს ვამყარებ, რომ კომპანია კვალიფიციურია, მუშახელის ჩაცმულობაზეც კი აისახება ეს. მოსულია ზედამხედველობა წყალმომარაგების კომპანიიდან, ჩვენი მხრიდან მიმაგრებული იქნება ინფრასტრუქტურის სამსახურიდან პიროვნება და ტექნოლოგია ჩვენ გავიარეთ ერთად ამ წყლის კომპანიის მონტაჟის, ლოკალურ ბუბნებს ვიღებთ, ვამთავრებთ და შემდეგ გადავდივართ ახალ პროექტზე, ანუ ახალ მონაკვეთზე. ეს ქუჩა ალბათ სამი კვირის განმავლობაში დამთავრდება, თუ რაიმე წინააღმდეგობა, რაც შეიძლება რთული გრუნტი დააქვთეს, კომუნიკაციები, რაც ცნობილია ცნობილი, მაგრამ როგორც წესი მიწისქვეშ არის ეს რაღაცები, რაც წინასწარ არ ვიცი. თუ კი ხელი არაფერმა შეგვიშალა სამ კვირაში, მაქსიმუმ ერთ თვეში ეს ქუჩა დამთავრდება. დაიწყო ტრანშეის გათხრა და ჩაიდება პირველი დაახლოებით 100-150 მეტრი მილი. ნინოშვილის ქუჩის დასრულების შემდეგ წყლის სისტემის რეაბილიტაცია მერკვილაძისა და თბილისის ქუჩებზე გაგრძელდება. პროექტის ხანგრძლივობა დაახლოებით 2 წელია, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით ხორციელდება.